ფადა ჩვენი ბიჭო. თავი ჯამთელობას და ელემენტარულად გწობა. ამდენი ხნის მანძილზე რაც აი, რასაც გევა ამბობდა. ივანიშვილმა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა რაც დააფინანსა. რუსეთს რაც მე. რუსეთს რა უთხრათ? რუსეთს რაც ვეთქვი? რუსეთს უნდა უთხრათ რომ რაც ვეთქვი? შეოკუპანტო უნდა უთხრათ, ჩვენი ტერიტორიები გაქვს დაპყრობილი, სასწრაფოდ დაგვიბრუნე შემამაძავლო ასე. პირადად ეგრე გონია ივანიშვილს რომ ვაძლევთ რუსეთს. აი წოდეთ თქვენ. სად გაიგეთ რომ ივანიშვილი რუსეთს კავშირშია და სად გავიგე? ვინ გი? ო დღე რავი, ყოველთვის ამას ვის. ვინ? სად ის? რომელ არხზე ის? რომელ არხზე? По-моему, это не секрет. Именно в рамках этого плана российская сторона и действовала. Я уже об этом говорил публично и раньше. Это не секрет, повторю еще раз. План был подготовлен генеральным штабом где-то в конце 2006 или в начале 2007 года. Он был мной утвержден, согласован. Более того, в рамках этого плана проводилась и подготовка юго-осетинских ополченцев. Куда армия Аргаузде русец? Араперы განსაკუთრებული არ შეუძენია იმისთვის, რომ საქართველოსთან ომი ეწარმოებინა. რას ემზადებოდა, რას ელოდებოდა რამდენიმე წელიწადი, რასაც ესენი აცხადებენ დაუფარავად. ქართულ მოყარემ დაიწყო საომარი მოკვეთა. გურჯანაძე კაცი არ არის ხალია. კაცია იგივე დღეს როცა იმაგ ბერდიტად გა. ხან პუტინთან არის ხან ოცნევაში. ვის გვერდით არის? აი ეგეც უკვე აფუჭებს საქმეს. ომი აღარ გვინდა, გაიგეთ ხალხო, შვიდობა გინდა.